Bunii teme bismi mochiua da bune vreviat cu intenția saubari dreșagamos mă minte David spa muzreaba halchit zalit murigit erilit romelz ce mi azrit zalian cansa cu trebuie bine nișne lovan tema se heba erzot heba im cansa de bebs romlebit xșirat guesmis tsalkeuli dasauleli politicosebizgan europeli tu americeli politicosebizgan rom titkos sakartveloshi sheinishneba demokratiis ukusula. Da, oveltus roca aseti განცხადებები გვესმის, რა ვიცი, ჩამონათვალით შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგალითად სულ ბოლოს ჯინ ჩაჰინმა გვითხრა ამის შესახებ, მანამდე უილიამ კორტნიმაც გვითხრა და მოკლედ მარტო ამ წელიწადს, აი 2022 წელს 3-4 ასეთი განცხადება იყო. Და ყოველთვის როცა ასეთი განცხადებები გვესმის, ქართული საზოგადოების უდიდეს ნაწილს გვიჩნდება რამდენიმე კითხვა, მათ შორის protestul s-a întâmplat în realitate, ce n-ar fi trom, ucusul aris sa cartoloși, democrații scutrit, magram, ai erti ritoricul lui Kitwatsk, ce n-ar fi romanzat, s-ar razdros pasul lui Argox. Rasta e ședarebit. Anu, hvela peri, buneba ședarebit, iar ratkmaunda, araperi, arazdros, araris idealuri, de maciolis, democrația, arcet, cu anași arșei, leba, ihoz idealuri. Șesadzloa, arbovit ginot, imaze ucatesi democrația, როგორც დღეს გვაქვს საქართველოში. Მაგრამ რასთან შედარებით კეთდება პარალელი, როდესაც ეს ადამიანები გვეუბნებიან რომ უკუსლა. ესენი ხარ გვეუბნებიან უბრალოდ რომ აი რაღაცა შეიძლება უკეთესად იყოს. Ასე რომ გითხრან, ბუნებრივია ამას არავითარი პროტესტი არ შეიძლება მოყვეს, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება რაღაცა უკეთესად იყოს. Მაგრამ როცა აპარაკობენ რომ უარესობა მინიმუმ ალბათ უნდა აგვიხსნან რასთან შედარებით არის, რომელ პერიოდთან შედარებით არის ეს უარესობა და ბუნებრივია ჩვენ გვიჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, ასე ვთქვათ, რომ უნდათ დაგვაჯერონ ვიღაც ვიღაცებს, რომ ეს უკანსულა არის ნაციონალური მოძრაობის მართველობასთან შედარებით, ალბათ. Da, ai am temas ეხება სწორედ თქვენი წერილს და მე მინდა რომ დანარჩენი უკვე თქვენ გვითხრათ თქვენ უთხრათ ჩვენს მაყურებელს და საზოგადოებას, რა წერია ამ წერილში, მათთვის განსაკუთრებით, ვისაც არ წაუკითხავს ეს წერილი დღევანდელი, რა წერია ამ წერილში და როგორ გაქვთ თქვენ გაანალიზებული ეს ორი პერიოდი და შედარებული ერთმანეთთან. Ეს არ ამარტო ბუნებრივია ჩვენი მაყურებლისთვის იქნება საინტერესო, არამედ ისევ და ისევ მათ აქვთ ინფორმაცია, ცხადია, ალბათ უყურებენ ჩვენს გადაცემებსაც, ყოველ შემთხვევაში ალბათ ანგარიში მისდით და მათთვისაც საინტერესო იქნება იმ უცხოელი პოლიტიკოსებისთვისაც, რომლებიც საქართველოზე მუშაობენ, როგორ უყურებთ ამ საკითხს ჩვენ. Მოგესალმები კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის და ნამდვილად კარგია ეს შესაძლებლობა რომ გვაქვს რომ ჩვენს წერილში მოყვანილ ფაქტებთან და ანალიზთან დაკავშირებით ცოტა უფრო ვრცლად და საფუძვლიანად ვისაუბროთ. Ანუ ზე თქვენს კითხვაში ძალიან საინტერესო სიტყვას მოვკარი მეყური, თქვენ თქვით თითქოს და დემოკრატიის უკუსლა, აი ეს აბსოლუტურად სწორი შეფასება არის. დიახ, 3-4 ჯერ გაიჟღერა ჩვენი ეგრეთ წოდებული მეგობრებისაგან და ჩვენს წერილში მათ დაუძინებელ მეგობრებს ვეძახით და ასე ვუწოდებთ. დემოკრატიის უკუსლაზე მიგვითითებენ, თუმცა შედარებასაც არ აქვს, ადგილიანუ გაურკვეველია რომელ პერიოდს ადარებენ და ასევე ძალიან გაურკვეველია რას გულისხმობენ უკუსლაში. Მოდით ჯერ მე მათ ნათქვამებს შევეხები და მათ მიზნების შესახებ ვისაუბრებ. Ჩემი აზრით პირველ რიგში მათი მიზანი არის საზოგადოებაში და არა მარტო ჩვენს ქართულ საზოგადოებაში, არამედ ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებაში შექმნა მცდარი წარმოდგენა და მცდარი აღქმა იმ მდგომარეობის შესახებ, რომელიც საქართველოში არსებობს დემოკრატიის განვითარების კუთხით. Მცდარი აღქმა, რომ საქართველოში ვითომდა დემოკრატიის უკუსლა. Მათ ეს ჭირდებათ იმისათვის, რომ გააჩინონ პროტესტის გრძნობა ხალხში, პროტესტის გრძნობა არსებული მართველობის წინააღმდეგ, რომ აი სახელმწიფო ვერ ართმევს თავს დაკისრებულ მოვალეობებს და ამოცანებს და გამოიწვია მან ვითომდა დემოკრატიის გაუარესება და მეორეს მხრივ ასევე მცდარი აღქმები საერთაშორისო საზოგადოებაში იმ ინსტიტუტებს, იმ პოლიტიკოსებს, იმ მართველებს შორის, ვისაც ნამდვილად და გულწრფელად უნდა საქართველოს წარმატება, ნამდვილად ჩვენი მეგობარია და ყოველმხრივ გვეხმარება ყველა სიტუაციაში და ყველა
ყველა, ასე ვთქვათ, წამოწყებაში მხარს უჭერს, მათთვისაც არის ეს განკუთვნილი, რომ მათაც უთხან, რომ იცით, თქვენ ყველა ეხმარებით საქართველოს, თქვენი ძალის ხმევა ამაოა, საქართველო ამას არ იმსახურებს. Magram მნიშვნელოვანი აქ ის მომენტია, რომ ეს აქმები და მცდარი მათი ინფორმაცია, რომელსაც ისინი ავრცელებენ, აქვს მხოლოდ და მხოლოდ მოკლევადიანი ეფექტი. Ეს მუშაობს მხოლოდ მოკლევადიანი ეფექტზე. Ერთხელ თქვეს ორჯერ, მაგრამ როგორც როდესაც ამას არ მოყვება არავითარი დადასტურება და არავითარი რეალური ფაქტები და პირიქით რეალური ფაქტები აბსოლუტურად საპირისპიროს მეტყველებს, თავისთავად ცხადია, რომ მათ ნათქვამს, მათ წონას და მე უფრო მეტსაც ვიტყვით, მათ რეპუტაციას ზიანი ადგება. Ანუ ფაქტიურად რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ მე შემიძლია ვივარაუდო, რომ ჯინ რაშინი იქნება თუ რიში იქნება, მათ გამონათქვა. Კარენ დონ ფრიდმანს, აი მე ამოვიწერე საგანგებო მაგალითები ბოლო წლის. Კარენ დონ ფრიდის გამოთქმაც მახსოვს, უბრალოდ გარკვეული პერიოდი. Ned Price-მაც გაიმეორა ოქტომბერში სხვა თავის. ისინგერსაც ჰქონდა რაღაცა მსგავსი არასასურველი. Უბრალოდ რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ მათ მიერ გაჟღერებული ინფორმაციას ხალხი უბრალოდ აღარ მოუსმენს, უბრალოდ მნიშვნელოვნად აღარ ჩანს. Ეს არის მხოლოდ მოკლევადიან პერიოდზე გათვლილი და ნუ ეფექტი სწორედ რაც რომ შევამციროთ და მათი ნეგატიური გავლენა საზოგადოებაზე მინიმუმამდე დავიყვანოთ, სწორედ ამიტომ ქვეყნებ ჩვენ ამ წერილს. Და ამ წერილში ჩვენ ზუსტად აი ამ დემოკრატიულ წინსვლაზე ვსაუბრობთ, საქართველოს დემოკრატიულ წინსვლაზე, რომელიც რეალურად განიცადა საქართველომ სწორედ იმ პერიოდთან შედარებით. Მე გულისხმობ ერთიანი ეროვნული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდთან შედარებით. დიახ, მოძრაობის პერიოდთან შედარებით ამ პერიოდს იმიტომ ვადარებ, რომ ესენი იყვნენ სწორედ მეხოტბეები აი ამ რეჟიმის და ამ პერიოდს ის განმავლობაში საქართველოს უწოდებდნენ დემოკრატიის შუქურას და მათ ეს პერიოდი მოწონდა. თავისთავად ცხადია, ლოგიკურია, რომ ვივარაუდოთ, რომ სწორედ ამ პერიოდს ადრიან. მაგრამ მეორეს ხრივ ფაქტები აბსოლუტურად საპირისპიროს მეტყველებს. ერთ ორ უფრო სწორად ციფრს მოვიყვან, რომელიც არის ასე ვთქვათ ძალიან ნიშანდობლივი. მაჩვენებელი იმისა გაუარესთა თუ გაუმჯობესთა დემოკრატია ჩვენს ქვეყანაში. ადამიანის უფლებების დაცვა არის ის ძირითადი ფუნდამენტური პრინციპი, რომელსაც ეყრდნობა ნებისმიერი დემოკრატია ჩვენთან იქნება თუ ევროპის ქვეყნებში თუ დასავლეთის სხვა ქვეყნებში და ეს არის ერთ-ერთი საზომი სწორედაც დემოკრატიის. და აი ამ მიმართულებით ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით მსჯავრდებულები და ვითარება პენიტენციალურ დაწესებულებებში არის ერთგვარი ლაკმუსის ქაღალდი ნებისმიერი საზოგადოებისათვის თუ სახელმწიფოსათვის თუ როგორ ხდება მოცემულ საზოგადოებაში ადამიანის უფლებების დაცვა. მე მოვიყვან უბრალოდ ორ ციფრს და მოსახლეობას არ შევახსენებ იმ საშინელებაზე, რაც ხდებოდა იმ პერიოდის ციხებში, როდესაც ადამიანი შედიოდა აბსოლუტურად ჯამრთელი და თუ არ გამოდიოდა, ასე ვთქვათ, თუ მიცვალებული არ გამოდიოდა ციხიდან, გამოდიოდა ისეთი დაავადებებით და ხუნძული, რომელთა განკურნება ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. ესეთი იყო ციხეები და იმ პერიოდში, აი ამ ციხეების პერიოდში 24000 პატიმარი ყავდა საქართველოს და დღეს ყავს დაახლოებით 9000. ევროპაში პირველ ადგილზე ვიყავით, ესეც შეიძლება შევახსენოთ მათაც და ჩვენ საზოგადოებას. მე სხვათაშორის მახსოვს ევროკავშირის ანგარიში, რომელიც საქართველოს შეეხებოდა და მაშინ საქართველოს ევროპული სამეზობლო პოლიტიკის განხორციელების პროცესში იყო ჩაბმული და როდესაც აფასებდნენ საქართველოს პროგრესს, სწორედ იქ ეწერა, რომ ასეთი შესავალშივე იყო ეს ფრაზა გამოტანილი, რომ ზუსტად მახსოვს 23000 პატიმარზე წერდნენ და ხაზგასმით იყო აღნიშნული, რომ ამას ჭირდებოდა განსაკუთრებული ძალისხმევა. ეს ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც მუშაობდი სწორედ აი ამ ანგარიშებზე. Და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი, სტრასბურგში გადაცემული ადამიანის უფლებათა სასამართლოში საქართველოდან წასული საჩივრების რიცხვი 10-ჯერ არის შემცირებული. ეს არის მხოლოდ ორი რიცხვი და ორი მაჩვენებელი იმ ზღვა და უამრავ მასალასა და ფაქტებს შორის, რომელიც მე შემიძლია და რომელიც ნებისმიერ ადამიანს მონდომების შემთხვევაში შეუძლია მოიყვანოს იმის შესაფასებლად, თუ რა ხდება დემოკრატიის კუთხით საქართველოში. მეორეს მხრივ
არსებობს მთელი რიგი საერთაშორისო რეიტინგები, რომელსაც ახორციელებენ და აკეთებენ საერთაშორისო ორგანიზაციები და ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში მინდა მოგახსენოთ, რომ მუშაობენ საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც აბსოლუტურად ინდიფერენტულად არიან დამოკიდებული ნებისმიერი ქვეყნის მიმართ და ისინი უბრალოდ უყურებენ იმ ფაქტებს, იმ მოცემულობებს ნებისმიერი ქვეყნის შემთხვევაში, რომლითაც ისინი აფასებენ დემოკრატიის განვითარებას, კანონის უზენაესობას და სხვადასხვა მდგენელებს, რომლითაც განისაზღვრება საერთოდ დემოკრატიის დონე. Da, am scoret, am scoat scoat șefa sebe, bismihedit, gada, hei, da, bolo, atit, lisma, ce ne blebs, da, nu, prost, da, bolo, atit, lisma, ce ne blebs, hit, cum iscola, iar absolut, da, avela, ma ce ne blebs, școala, rating, școala, sa, ta, șuri, sa, organizații, smier, sa, cartolo, smier, da, pixire, bulia, progresi, da, umrale, șem, tuhova, și centra, uriazi, sa, da, caucasis, cu etnem, șuri, liderops, cu etnem, asebe, armusalut, europis, cu etnem, șuri, telirigi, parametre, bismihevi, da, es, parametre, bia, umcire, sa, bisu, plebe, bistat, sa, zigita, dita, bisu, plebe, bic, anonisuzena, esoba, argi, martulobac, corupția, sa, mbzola, da, sa, sa, parametre, bisu, sa, indexe, bimunga, sa, sa, cu parametre, bismi, hei, utkeba, bolotlebis, canalobași, absolut urat, avelgan, sakartolo, atliani, periodis, mudmiv, dinamiur, grad ca omjobe seba, sačurim. Ezaris paktebi. Ezaris paktebi, tarumel ce pasebulie, sajrtașuri sunt experte, bismi, martanu. Miuk erzoebeli experte, bismi marta, taput nebulie, scoasco, șepa sebe, zahșiat, mati șepa sebe, aris. Kakete buli, logorode, sat, ești, asept, quat, harot, quat, ragața, informația, sat, tu esi, nic, o, te silobe, am, harot, kadamut, bebas, an, iribat, tadasturebas, anuar, opas, aserom, esaris, mraun, hrib, kadamut, bebuli, informația, da, storit, am rating, bismi, hedit, asemangalit, adunis, uzena, esu, bistu, asadrit, sakartolo, ormuzamez, hriat, gils, plops, da, bolop, eriodis, kanu, și sacnum ca omjobesebas, aciunem să se vede democratic, ca nu uitare biscutrit, poluatistic, ca nu uitare și sacartul muținave cu ana region și am democratic, reforme bism, gradul bistu a s-a zrisit. Deci, când au strulă bace cu zlia, am rating, ebze sau bari, azi rom, n-am dulat ca o gebaria, mati. Midgoman, nu prostat gaugebari, ar arita usta va tschadi, ar arita mati mizani, ar istorie sakartolos diskreditacija, magram, kide vertical dauzen, mokleva dașieri, mokleva diani, ar arita mati este stelope, italian male, ocolo. Deci, abulul geam și mat reputația, minimum sakartolos și mat reputația. Minimum sakartolos și tumca sa irtașori sto asparezec ishal, ki visa sa interesep sakartolos și sa hep mati azrida, mati șeheduleba, dar omle biti real uratarian, da interesebuli sakartolos armat ebit. Adre tu guianda meu picro prodalian male, mihute miarum, mat șepasebeb zetak nu barris. Kaptone, ca ide ert tema zeminda, gavamahulu, uradreba, imitom rob, am temas, am temit, ca sa utrebit, hșirat, manipulireben, zustat, ai es, prșcaleb și megobrebi, sa cartuelosi, romlebit, se utcuat, Sniloben, da, guardsmon, un chuet, da, soplu, sa zuga doi bats roptit, ko sunt naționalul lui Mudzrao, bez dros, democratie, șukura, vihavit, da, ahla, ukusulari, media. Media ze hșirat, kuela, parakebian, da, kuen, medis, tavisuplebis, harishse. Kuen, kulebe, biahsene, da, am hrivat, șeguidzlia, muita, nu, ca, ta, șor, so, kulebe, bis, adec, natla, da, stur, debarom, dres, medis, tavisuplebit, tavisuplebis, harishit, sakartuelo, cinaris. Orieta sam, orieta tormet, slabs, șoris, arsebul, perioada, ședere. Ce în sacartul ăsta, mucalakeb, sami știți, ca să cu trebuie, culeve, bis, nahuarg, cirdeba. Ce în... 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 Ce și de vertical, ca usuat, hazi, am aspect sac da, și eu axenut, ce sa zuga doiba sac da. Uchoeleb sac, ruguri, homedii, gomareoba, tu când ahkah, zalen kargat, hazgas muli, e aspect da. Ruguri, homedii, gomareoba, da, șezi leba tuara, sa tu te mai ce va darot, medii, stavi suplebis, harishi, mașini, da, ahla. Italian argi, itchoare, kitan gaum dinarul, medii, stavi supleba, gamuhatu, stavi supleba, aris, ești mișnul, vani, democratiului, sa zuca doi, bișene, blobisatu, sta albat, colas, guaxos, imedii, starbe, visașile, scene, bilo, desat, spirda, pireterși, șeuardnin, mautre, bloba, sta, spirda, pireterși, colas, tu alții, mohta, ai, es, nu, darbe, visco, șem, coși.
თავდაპირველი ფაქტები, რომელიც პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა, თელმა საზოგადოებამ და თელმა საქართველომ იხილა. Იმდენად დაუსჯელობის სინდრომი ჰქონდა, რომ იმასაც კი არ მოელოდნენ, რომ პირდაპირ ეთერის დროს გადაცემაში არ შესულიყვნენ. ხო შეიძლება უფრო ასე ვთქვათ, უფრო დაფარულად გაეკეთებინათ. Არც თვლიდნენ საჭირო, რომ რაღაცა ვინმე სახის შენარჩუნებაც კი არ მეაჩნდათ ამ შემთხვევაში. Იმდენად დაუსჯელობის სინდრომი ჰქონდა. Დღეს გვაქვს ჩვენ ასე ვთქვათ, მაშინ ჩაგეჭრებით უკაცრავად, იმედის გარდა იყო ბევრი სხვა შემთხვევაც უფრო შედარებით პატარა მედია საშუალებებთან დაკავშირებით, რომლებიც შეიძლება ყველა მარც იცოდეს. Magram, საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ ფაქტობრივად 2012 წლისთვის, ანუ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის ბოლო პერიოდისკენ, მთლიანად მთელი მედია აღმოჩნდა ხელისუფლების კონტროლის ქვეშ. ხელისუფლების კონტროლის ქვეშ და აბსოლუტურად ყველა მედია საშუალება, რომელიც გადაიცემოდა, ერთი ტექსტით საუბრობდა. ფაქტობრივად ესე იყო. დღეს გვაქვს ჩვენ უამრავი მედია არხი, რომელიც ეროვნული მასშტაბით გადაიცემა, ტელეარხის დაარსება არის ძალიან მარტივი, სულ რამდენიმე დღის საქმე არის. უამრავი რეგიონული მნიშვნელობის ტელეარხი ფუნქციონირებს და გვაქვს ასე ვთქვათ აშკარად გამოხატული ოპოზიციური ხასიათის არხები, რომლებიც თავიანთი პარტიის დაფინანსებით და თავიანთი პარტიის დაკვეთით მოქმედება და ყველა მიცის ეს არხები, რომელიც არის და არავინ არ ზღუდავს მათ თავისუფლებას და საკმაოდ თავისუფლად ავრცელებენ დეზინფორმაციას და ყალბ ინფორმაციასაც და ასე ვთქვათ საკმაოდ დაუსჯელად გრძნობენ ამ მიმართულებით თავს. Მე მეცად გეტყვით, ახლა ჩვენ პარლამენტში დავაინიცირეთ კანონი, რომელიც ევროდირექტივის საქართველოს კანონმდებლობაში იმპლემენტაციას გულისხმობს და ეს არის ევროდირექტივა, რომელიც გულისხმობს მედიაში სიძულვილის და ზიზღის ენის აკრძალვას და აი ამის კონტროლს და ტერორიზმისკენ მოწოდების აკრძალვას და უნდა ნახოთ აი ეს ტელევიზიები რა ამბავში არიან, ეშინიათ რომ შეიზღუდება მათი სიტყვის უფლება. თუმცა მე თვითონ ერთ-ერთი ინიციატორი ვარ ამ კანონპროექტის სხვა პარლამენტარებთან ერთად. აქ არის საუბარი არა იმაზე, რომ მედია შეზღუდოთ, ყველა შეუძლია თავისი აზრი გამოხატოს, ოღონდ ეს უნდა იყოს ზიზღის და სიძულვილის ენის გარეშე. ნებისმიერი აზრის გამოხატვა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ისე, რომ არ დაირღვეს ეთიკის ნორმები და ადამიანს შეურაცხყოფა არ მივაყენოთ არაეთიკური და უცენზურო გამონათქვამებს. სწორედ ამაზეა საუბარი. ანუ ევროპა იქით გვითითებს, რომ ძალიან მიშვებული გვაქვს ეს სფერო და გარკვეული რეგულირება აუცილებლად საჭიროა. იქ საუბარი არის ასევე არასრულწლოვანებისათვის დაცვის მექანიზმების შემოღებაზე, რომელიც უნდა დაიცვას ნებისმიერმა მაუწყებელმა, რათა საშუალება იყოს იმისა, რომ არასრულწლოვანთა მიერ ამა თუ იმ პროგრამების, რომელიც მათთვის დაუშვებელი ასაკიდან გამომდინარე, ნახვა მათი შეზღუდვის შესაძლებლობა იყოს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ კიდევ იმ რეგულირების ფარგლებში, რაც ევროპაში არის მიღებული, კიდევ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი. ასე რომ სიტყვის თავისუფლება და იგივე პრესის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, თან თუ გადავხედავ ჩვენს მედია საშუალებებს, ჩვენს ასე ვთქვათ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს, მე ვერ ვხედავ რაიმე ნიშანს, რომ მათ ვინმე რამის თქმას უშლიდეთ. პირიქით, უამრავი ცილისწამება, უამრავი დეზინფორმაცია ვრცელდება მათ მიერ და ამაზე ასე ვთქვათ არავითარი ასე ვთქვათ რეაგირებაც არ არის და პასუხისგებლობას ვერ გრძნობენ. რეაგირება არის გარკვეულ კონკრეტულ შემთხვევებში, ეხლა მახსენდება, როდესაც თბილისის მერმა კახიკალაძემ მოუგო სწორედ ერთ-ერთი ოპოზიციონერი არხის ჟურნალისტს სასამართლოში დავა, ცალკეული დავები ასეთი არის, თუმცა დაუსჯელად ვრცელდება ძალიან ბევრი ყალიბი ინფორმაცია, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად რესპონდენტს ან არ უღირს ამ შესახებ სასამართლოში დავა, რომელიც გარკვეულ დანახარჯებსაც მოითხოვს, გარკვეულ ფსიქოლოგიურ ძალისხმევასაც მოითხოვს და დროშიც არის გაწელილი. თუმცა ეს საკითხი, მე ვფიქრობ, მისახედია და ამ მიმართულებით, ანუ დეზინფორმაციის გავრცელების მიმართულებით საჭიროა უფრო ქმედითი ნაბიჯების გადაღება. გეთანხმებით, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენც ალბათ თავარია იმის დაფიქსირება კიდევ ერთხელ, რომ რეალურად შედარებაც კი შეუძლებელია ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდსა და დღევანდელ პერიოდს შორის მედიის თავისუფლების კუთხით. თქვენს წერილში ერთ-ერთ მიზეზად, უпростоრად ძირითად მიზეზად, რატომაც ეს ადამიანები ასე შეწუხებულნი არიან და თითქოს ასე ვთქვათ წუხარებას გამოხატავენ საქართველოსში, ბრჭყალებში დემოკრატიის უკუსულის გამო, არის ის, რომ რეალურად საქართველოსში დღეს განსხვავებით წინანდელი პერიოდისგან არ არის მათი აგენტურის პირდაპირი მმართველობა. რაც იყო, ვთქვათ, მაშინ, როდესაც
ისინი მათ ყველაფერი მოსწონდათ და დემოკრატიის შუქურას უწოდებდნენ. Აი ეს თემა რომ გავშალოთ. Საბოლოო ჯამში მათი მიზანი გარდა იმისა რომ დისკრედიტაცია, ანუ დისკრედიტაცია საცხო თავისთავად რაღაც მიზანი აქვს, მე გეთახმებით იმაში რომ მათი მიზანი არის ხელისუფლების და დღევანდელი პოლიტიკური ასე ვთქვათ რეალობის დემონტაჟი. Მაგრამ რისთვის? Ანუ იმისთვის ალბათ რომ ისევ დააბრუნონ ის პოლიტიკური სისტემა რომელიც მანამდე არსებობდა. Ანუ ისევ და ისევ რევოლუციური სცენარი ან ნებისმიერი სხვა გზით ხელისუფლების შეცვლა. Ეს არის, ანუ საბოლოო ჯამში აქამდე მივდივართ. Მე ჩაგეჭრებით და გეტყვით, რომ ის ხელისუფლება დააბრუნო, რომელიც მათი აგენტებით იყო დაკომპლექტებული და რომელიც მათ ნებისმიერ მითითებას უსიტყვოდ შეკითხვების გარეშე ასრულებდა და რომელიც არ ითვალისწინებდა საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და არ ითვალისწინებდა ქართველი ხალხის მისწრაფებას და ქართველი ხალხის დაცვა არანაირად არ ჰქონდა განზრახული. ჩვენ როდესაც გავაანალიზებთ ეს ყველაფერი და ამ ყველაფერს ჩვენ შევარქვით აგენტოკრატია და როდესაც ესეთი ტიპის პოლიტიკოსები ამერიკელები იქნებიან თუ დასავლეთელები თუ ევროპელები საუბრობენ ეგრეთ წოდებულ დემოკრატიაზე მათი გაგებით იქ უნდა ჩავსვათ ჩვენ სიტყვა აგენტოკრატია ასე ვთქვათ წარმოვიდგინოთ ხოლმე და როდესაც დემოკრატიას გაუარესებაზე საუბრობენ თუ ვიგულისხმებთ ამ დემოკრატიაში მათ სიტყვებში და ჩავსვავთ აგენტოკრატიას, მაშინ ყველაფერი თავის ადგილზე ჯდება. დიახ, გაუარესდა მათი აგენტოკრატიული მმართველობა. დიახ, აგენტები აღარ არიან ხელისუფლებაში. დიახ, ხელისუფლებას შეუძლია საკუთარი ინტერესების დაცვა, საკუთარი ქვეყნის ინტერესების დაცვა და ხალხის ინტერესების დაცვა. დიახ, მათმა აგენტურამ ვეღარ მოახერხა ხელისუფლების და ხელისუფლებაში მოსვლა, ხელისუფლების დამხობა, როგორც არაერთხელ ცადეთ, აი ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში სამი დიდი ცდელობა ჰქონდათ, რომ აგენტოკრატიული მმართველობა დაემყარებინათ. პირველი ეს იყო არჩევნები, როდესაც ისინი შეეცადნენ, რომ პარალელური დათვლის გაყალბებით და ეს ნამდვილად იყო გაყალბებული და ეს დადასტურებულია უკვე ფაქტებით და ციფრებით, გააყალბეს პარალელური დათვლის შედეგები და აჯანჯღარებდნენ ქვეყანას დაახლოებით 6 თვის განმავლობაში და მარცხი განიცადა აგენტოკრატიამ. დიახ, ვერ მიაღწიეს მიზანს, ვერ მიაღწიეს მიზანს, ვერ შეცვალეს ხელისუფლება, ვერ აიყოლიეს ხალხი, იმიტომ რომ ფაქტები აბსოლუტურად სხვას მეტყველებდა და ხალხმა როდესაც დაინახა სიმართლე, რა თქმა უნდა არაყვა. მეორე შემთხვევა იყო, როდესაც ეგრეთ წოდებული შარლ მიშელის რაღაცა გაუგებარი შეთანხმება დაწერეს, სადაც ძირითადი ლაიტმოტივი იყო, რომ ვინც წააგო არჩევნები, იმას უნდა ჰქონდეს ხელში მართველობის ბერკეტები, ოღონდ ისევ თვითონვე ჩამოშალეს, ისევ თვითონვე არ შეუერთდნენ ამ ყველაფერს და აქაც მარცხი განიცადეს. არ იყოთ, მე ვფიქრობ, ის უფლებებიც კი, რასაც აი ეს შეთანხმება უფრო მეტი უნდოდათ. უფრო მეტი უნდოდათ და აბსოლუტური მართველობა ეგონათ, რომ ამითი მაინც ეს პარადოქსი მართლაც ალბათ ამითი მაინც მიაღწევენ მართლობაში მოსვლას, როგორც ჩანს, უფრო მეტ სითხოვდნენ. ეს ეცოტავა შარლ მიშელის მიერ შეთავაზებულია ეს გარკვეული რაღაცა ნაწილები, რომ ეცოტავათ, რომ ასე ვთქვათ, გარკვეული მხოლოდ შტოები ემართათ და მთლიანად ხელისუფლება და მესამე მცდელობა იყო სწორედ გასულ ზაფხულს, ახლა როდესაც მათ გამოიყვანეს ხალხი და ცდილობდნენ ხალხის პროტესტი გამოეწვიათ იმის გამო, რომ საქართველომ ვერ მიიღო ევროკავშირში გაწევრიანების სტატუსი. ანუ ვერ მიიღო ის სტატუსი, რომელიც ჩვენზე არანაირად არ იყო დაკავშირებული, რომელიც თავიდან ბოლომდე იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ხალხი გამოიყვანის მოტყუებით, ანუ უთხრეს, რომ თქვენ თუ ევროკავშირში გინათ, უნდა გამოხვიდეთ და ხალხი რა თქმა უნდა ამ ლოზუნგით გამოვიდოდა, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ქართველი ხალხის მისწრაფება არის სწორედ ევროკავშირში ინტეგრაცია, მაგრამ ხალხი როგორც კი მიხვდა, რომ ისინი მოტყუებით იყვნენ გამოყვანილი და რეალურად ისინი ხელისუფლების დამხობას აპირებდნენ, უკან დაბრუნდა და ამაში არაყვა და რა თქმა უნდა ესეც აგენტოკრატიის კრახი არის. ესეც ვერ გაიმარჯვა და როგორც ხედავთ, რომ ერთხელ ვერ მოახერხეს ხელისუფლების დამხობა, მეორედ, მესამედ და როგორც ჩანს მათი დასავლეთელი პატრონები, ანუ ის ხალხი, ეს რიში იქნება, შაჰინი, ფონკრამონი თუ ასე შემდეგ ევროპარლამენტარები, კუბილიუსი, რომელიც ცნობილია თავიანთი გამოთქვებით, დაეხმარნენ, ანუ თვითონ ჩაერთეს ასე თავის ჭკუით, ძიმე არტილერია გამოიყვანეს, ანუ თავიანთი რეპუტაციით გადაწყვიტეს, რომ ბრძოლაში ჩართულიყვნენ და ამითი მაინც მიხმარებოდნენ თავიანთ აგენტურას და მე შეგახსენებთ, ამას წინათ იყო ჯინ
Caledonii senatori, americani senatori, Jean Shaheen, își cântăde barutat zici dăgui mukra, pchalepșii vitui, rovitom tapinia se bașe gătui, dar asta agarikne, ba oda ikve sau bris moment șive, șețuali toric arau eha od americ, este matznu besro arau, tânchepso arșe gizuda, tuanu. Îm denat moț adine buli coros, ha cartul ostuș ramet sudiet cuaro, gadau moț mai beli informația gaj grada. Îm denat sudi informația coros, tweeton americeli, halchi, un prostatis halchi vint am sacmeșii cu cartulida. Vint cei strategiuli partniori America, cei strategiuli partniori, tweeton matu miuti te srobara ristorida, sule lobistros anu. Mohsene Bistros, sau Bris Bolus, Kadak, eta Arau, Arau, Echo, Macedonia, Pladesi, Arikneva. Ai im denatarian, muc ode bule, bida, mundome bule, bida, sakartul și dam, alu, da, gendocratia, mai am argamo, atimitoro. Erti s-a zugat de obac, ala perschedaus, cunit arile bistore, tamasem sa hurebaro, cunit s-a zugat de obis, informirebal loba movahtinot, șef tavazot, is analizi rumel, cunit scheltaris, șef tavazot, is informația, is documente, is pacte, bidomil, cunit guactorom, is ca analize bașe gulie, da, escola perisagerot, ca uhadot, da, halhirat kmaunda. Camuit as im gadatskvetile bas, romelic misave sau gateso interesepsia da agentokratia sakartveloshi agar ganmeordeba. Miamashi mtkitsetvar dartsmunebuli. Kartuneka, zahen saintereso magalitebi, uprostorad shemtkhovebi gaikhsenet dam ayam agentokratiis dabrunebis tu damqarebis მისაღწევად არჩევნები შარმიშელის შეთანხმება და საპროტესტო აქცია კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. Მე მინდა კითხოთ, განიხილავთ თუ არა მიხეილ სააკაშვილის ერთ-ერთ მცდელობად, ასევე ქიანად ამ პროექტს მისი ჩამოსვლიდან დღემდე, აი მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით დაკავშირებული გაუთავებელი პროვოკაციების ჩართვით, ასევე ერთ-ერთ ასე ვთქვათ მეთოდად იმისთვის რომ რამენაერად დააყირავონ სიტუაცია, პოლიტიკური სიტუაცია და დააბრუნონ ზუსტად ის ხელისუფლება ან დაამყარონ აქ ისეთი ხელისუფლება რომელიც მათ აწყობთ. Აი ამ თემაზე მინდა გავაგრძელოთ თქვენთან საუბარი, თუმცა ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთით შევისვენოთ.